სოხაროთ აგერ შეგვატყობინეს აი ეს ისინი ეს მოსამართლებით შუბლის არღი გაქვთ ხალხო გაწყვეტილი 2000 ლარით რატო აჯარიმებთ ცოტა ის ხალხი და კიდე გრძელდება რომ მას სასამართლო პროცესი და აი ვანდალიზმი იყო კლასიკური ვანდალიზმი იყო გუშინ წინ იმ მე იმას შტას ვეზა ხან გესტაპოს ვეზა ხე ხან შტას ამ სუსა და დაარბი ეს აი რომანა არ არის სორი მოტაცებები ხდებოდა მანქანაში ჩაგდება და რაც ყველაზე აღმაშფოთებელი არის ფაჩიკოს გარმონიროას იმასთან მერვე პოლკთან რო სამინისტრო იქ უკან ნავესები გაუკეთებია და 6 საათი მარშრუტებში ყავდათ ხალხი ეს დაპატიმრება პატრულს უფრება არ აქვს რომ პატიმრობაში ამყოფოს 6 საათი მანქანაში იგი აგერ გუშინ გავიგე და ხომ მოუყევი ვალდებული არის იმ წუთშივე წაიყვანოს ყველაზე ახლო პოლიციის იმაში და გადასეს და ოქმით უნდა ჩააბაროს. 6 საათი მანქანაში ყავდათ. რომან ესენი ფეხვეს თელავენ ამ იმას რა ვქო ადამიანის უფლებებს ესე. ხო ეს ზალადობა ეს პედაგოგია ზალადობა და ფიზიკური დასჯა. საათების განმავლობაში ციცივეში ადამიანების დატოვება ეს არის ელემენტარული. მე შეგეთყვი მატორ ჩაურთავდნენ და გაუძლო. ზალადობა. და ხაშურში რამ წააყვანინათ? თურმე რა ყოფილა ხა ეს ხო საბურთალოზე მოხდა ხუთი ქვეგან ყოფილება იქ უნდა წაეყვანათ სხვადასხვა ამ ხუთი ვეში რომელიმეში და აყურყუტეს მანქანებში და მერე წაიყვანეს თბილის გარეთა დაცეულებებში და დღეს ეს მოსამართლეები ვინც ახლა მურმანდუბაძეს 2000 ლარს აკიდებთ სინდისი იქონიეთ ხალხო ნუ აკეთებთ ამას მეცნიერი კაცი არის მათემატიკოსია ლექციებს ატარებს თავის საყვარელი სფეროთი არის დაგავლე სტუდენტებთან მუშაობს ამას რო ის ვიღაცა საქონელი პოლიციელი რო იტაცებს მე თვითონ მაგრამ ნანახე კამერაში ინტერვიუს აძლევდა და გაიტაცა არ უნდა შევეგუოთ იცი რომან ამას არ არის შესაძლებელი არც ამიშაზეა შესაძლებელი არაფერი აღარ უნდა მოვითმინოთ რა აი ტოტალურად არ ყვევენ ჩვენს უფლებებს რა ეს ყველაფერი დაიწყო პარლამენტის მიერ კანონის შესვლიდან ამ ჯარიმებთან დაკავშირებით 200 ლარიანი ჯარიმა იყო აგერ აწიეს 2000 ლარამდე და ახლა 46 თუ 50-მდე ადამიანი რომელიც დააკავეს და რაღაცა შეიძლება ახლა ყვებოდი გადაანაწილეს ეს არის ყველანაირი კანონდარღვევა და სპეციალურად მიზანმიმართულად 6 8 7 9 9 საათი ამყოფებდნენ ზოგ სადღაცა ეს დადასტურებულია მარშრუტებში რომ ყინავდნენ ადამიანებს ეს იყო წოლში რა რომან მერიდებაროთ ქალმა მოყვა წყას კი არა საჭმელდა წყას კი არა სხვა საჭიროებებზე ანუ ტუალეტში სარუშვებდნენ ხაცები არიან როგორ შეიძლება ეს არის ერთ-ერთი წამების ფორმა ყოფილა ვალერი თქვა ესაა წამების ერთ-ერთი ფორმა და აკრძალულია ამის კეთება ეხლა წარმოგიდგენია 2000 ლარი როგორი გადასახდელია და ამით უნდათ რომ დააფრთხონ სხვები მე როჯერ ქუჩაში არ გამოვიდნენ მაგრამ ვერაფერი ვერ შეაჭერებს უკვე ხალხს იმ ზომამდეა მისული უკვე საზოგადოების განწყობილობა რომ არაფერს არ უფრთხის ზღაჩერს ერთი დეტალი დავიჭირე რომან და უნდა მოგიყვერ ახლა დათო არის ჩვენი მსღოლი იყო იქ თქვენთან აი ამ შტაზის შენობასთან მძღოლია და აკონტროლებდა რა სიტუაციას რა ყველა მძღოლები ჩერდებიან ერთმანეთს ესაუბრებია რაღაცა და ვინც იქ მოასრო მანქანების დაყენება ცალკმარი ყოფილა და აი პატპისად რა იმიტომ იყვნენ ჩამოსული ლაგოდეხიდან და ჩვენი ფული ჩავასხითო ბენზინიო და ჩამოვედითო გაოცებული მიყვებოდა აი იდეური ისინი იყვნენ რა და იცით რა არის ხალხო ადამიანები არა ეს სპეციალურად ჩამოდენენ პოლიტიკური აქტივობა გაიზარდა ის ახლა მას გუშინ სუსტან რამდენიმე ადამიანი შეხვდა უცნობები რომლებიც სპეციალურად ჩამოვიდნენ რუსეთიდან რა ასმენდა სპეციალურად არა რომ რაღა დაუკვირდი რა რაიონებში სიდუხჭირია იქაც კი ეს ემიგრაცია ვისაც ცოტა ფინანსური შესაძლებლობა აქვს და აი განსაკუთრებით აი განსაკუთრებით არა ყველგან განწყობა არის ხელისუფლების საწინააღმდეგო მაგრამ რუსეთში ამ გზნობენ თვით იქ უკვე ამ შოვინის დამოკიდებულებას აი როგორ გადაიცემა აი ქაური ტელევიზიები როგორ შხამავენ ჯერთი მთელ წაემ რო რუსეთის საზოგადოებას და მოქალაქეებს და მithumetes ჩვენები რო წაუყურებენ ეხლა რა საშინელი გადაცემები გადის მიშას დაბადებასთან დაკავშირებით და საერთოდ საქართველოში მიშა მოიგო რა ახლა რომ გაგახსენებ რა დიდი ბოდიში ზანგაია თუ რუსეთიდანაც ჩამოდიან ქართველები
Parashenkom ro gaitatsa Misha gaxsos Vashinas tmebit daitiu. Ai har minda vtkva sheileba mera mushesheshi gamoidevno to ert ertki katsi iqo videkit ramdenime chve chveni partidan movida gvitkha ro rusetchi var patara patara biznesi ak patara restorani mak. Da ase vtkva ragats chemi patara es mak aqobili sakme. Magra miukhelavs amisa ai rotsa qovltis moudivar archevnebze ase ambobs. Da qovltis moudivar rodesats kritikul situatsia da ai aseti aktsiebia da ai მეორე ხალხი ხო ეგ მეუბნები. აქედან კიდე ხოლმე მივესალმო. მეც მივესალმები. პოლიტიკური აქტივობა გადაარჩეს ამ ქვეყანას რა ხალხო. ყველას გირჩევთ, არ დაიზარო და იარეთ. მე პირადად აი დღეს ველოსიპედით წავედი. და აი მართა ბედნიერი ვიყავი. ვიღაცა აღა ესეი გურჯანელები გავიცარი. ვიცი რომ ან განათლებული ხალხი იყო. ყველა თურმე თვითონ აღა მერიდება რო თქო ბენზინის ფული შეუგროვებია და ჩამოვიდნენ. ხალხო არ შეიძლება იცით იმაზე შეგובה. ეს არჩევნები ადგილები ხო მოგპარეს მართა მოიპარეს 20 წელს რო იყო საპარლამენტო არჩევნები ოპოზიციამ უფრო მეტი ხმა იყო ვიდრე ქართულ მოძრაობა და უბრალესობა დაიტრიეს აღარ არის მოსათმენი აი რომან მე მომეწონა ხა აქაც იყო საუბარი და სხვადასხვა მიტინგებზე უკვე ვისმენ ყველაზე მთავარზე და ფუნდამენტურზე უნდა აა ესე ვთქვათ ა ყველა დაუდგეთ რი გარეშე არჩევნები ამობედური ქოცებისაც ხსნა იქნება და ქვეყნის სტაბილურობის რო თუ გვინდა რომ ტურისტულ ქვეყანა დავრჩეთ ხალხო აღიაროს ამ ღარიბაშუნა და როცა და იდიოტურად მართავს და გადადგეს უნდა გადადგეს და დროებითი ადმინისტრაცია შეიქმნას და არჩევნების მოემზადოთ მე აი ამ იდეის მომხრევა რომან და ალბათ ყველაზე რბილი გადასვლა ეს იქნება რა როგორ უნდა გაგზელდეს ასე აი და დავთვა შეგეთქვა. აი როგორ აი ამნაირი ვითარება, როდესაც ქვეყანაში ხელისუფლების სადმინ დობა როგორც შეგინდათ ასე გარეთ ნულამდე არის ჩამოსული. გუშინდელი შედეგს უნდა ეცემო. არავითარი ავტორიტეტი. ისე ვიმეორე, არავითარი ინვესტიციები და ინვესტიციები კატასტროფულად კლებულობს ბოლო პერიოდის განმავლობაში. შიდა საპროტესტო ეს მოძრაობა არ გაჩერდება. რა უნდა მოხდეს ისეთი რომ ქვეყანა აი ამ წუმპიდან და ამ ეკონომიკური კოლაფსიდან ამოვიდეს რომ სიღატაკე დაიძლიოს რომ ამობენ 2024-მდე და დაუშვა თეორიულად და 3 წელიწადი საქართველოს ამ მდგომარეობაში იქნება ამ მეორდების ყვეტაში და რომელი ტურისტი შემოვა ან ვინ მოინდომებს აქ რაიმე საქმის გაკეთება და რამდენი ადამიანი გავა საქართველოსდან რამდენი გაიქცევა ვისაც ელემენტარული შანსი მიეცემა და ვიცა სადაც კი ეს კომი სიტუაცია ევროპაში წყნარდება აქ საშენელი მდგომარეობა როგორც კი ევროპა მეტნაკლებად გაიხსნება გაიქცევა ხალხი და აგე დავჩებით ეს საქმეა პენსიონერების ქვეყანა სადაც პენსიონერები უფრო მეტი იქნება ვიდრე დასაქმებულები ასეთი ეკონომიკური ბედი გველის თუ არ მოხდა რაღაც სერიოზული საზოგადოებრივი შეთანხმება ამ შეთანხმების მთავარი თემა უნდა იყოს მოდით ერთხელ მაინც ჩავატაროთ პატიოსანი არჩევნები. ჩავატაროთ ელექტრონული რაღაც ნახევრად ელექტრონული მეთოდის გამოყენებით. ჩავატაროთ ისეთი რომ რამდენჯერ შეითავაზა. არ კეთდება. ამათან ეთქვა შეთანხმება. ხო, მაშინ იქნება ძალიან დავეზრავსებით პარიზს. მაგრამ საბოლოო ჯამში ვითარება ისეთია, რომ როგორადაც უნდა გააყალბოს ხელისუფლებამ გაყალბების ზომა არ ყოფნის ძალაუფლების შესანარჩუნებლად. აა არ ყოფნის. ეს არის ეს სცენარი არის. ამ სცენარით მივდივარ. ესენი ახლა არ გარდაიქმნებიან და არ სუსისა და არ ძალონების ჩარევას საარჩევნო პროცესში. ესენი არ დაიშლიან, მაგრამ ეს უკვე არ იქნება საკმარისი. კრიტიკული massa ანტისახელისუფლებო განწყობილებებისა იმ დონეს არის მიახლოვებული, რომ ნებისმიერი არჩევნები პირველივე რიგარეში არჩევნები პროპორციული სისტემით ჩატარებული ხელისუფლებას სრულის. ეხლა ესენი დაიწყებენ ივანიშვილის მორიგ ტრიუკს. ჩვენ მივიღეთ პარლამენტში პირველი მოსმენით კანონი, რომ ქვეყანაში ნებისმიერი არჩევნები, მათ შორის რიგარეში, უნდა იყოს პროპორციული სისტემით. უნდა იყოს დაბალი 2%-იანი ბარიერით. უყარეთ ამას კენჭი, ბარიერზე იქ არის საუბარი პირველი მოსმენით. ეს ბარიერი მეორე მოსმენის საკითხია. მაშინ რაღაც დაიწყეს ჭოჭმანი და თქვენ რომ მოდი იყოს 3%-იანი ბარიერი და ასე ამ და ასე შემდეგ უკვე რევიზია დაიწყეს და ახლა ჩვენ
შეიძლება მივიღოთ მორიგი, ასე ვთქვა, ივანიშვილის მიერ გათამაშებული ტრიუკი. შეაჩერეს ხოლმე ეს. ჩააგდე, მოდი ჩავაგდოთ. ო, რაღაც ესე ჩავაგდოთ და მოდი ჩავატაროთ, თუ კი მოხდება ზეწოლა და იძულებული გახდება ხელისუფლება ჩაატაროს ზიგარაში არჩევნები, ჩაატაროს 120-ში. ეს 30 აი ეს ფეოდალური მაჟორიტარული სისტემა, მათი ხმების ბეღელი, რომ შეენარჩუნ. ამ სისტემით არავინ არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს. არავინ. სიტუაცია შეიცვალა. ამიტომ უნდა ვაიძულოთ ეს ხელისუფლება. მათ შორის, მაგრამ მარტო ჩვენ ვერ ვაიძულებთ, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ზეწოლი. და საინტერესო განცხადება, გაკეთდა ფინანსური ასე თქვა სანქციები. შეიძლება იყოს და ევროკავშირის ბიზნესზე და ხარიბანდვის ხო? და აუცილებლად გაფართოვდება. იმ 75 მილიონს არაკმარებენ დღეს ეროვნულმა ბანკმა, სავალუტო ფონდ დღეს არა, დაახლოებით 2 თვის წინ 1 მილიარდი დოლარი მიიღო უცხოური ვალუტის რეზერვების შესავსებად. პანდემიის პირობებში მაგრა ხშველია. 9 მილიარდი დოლარი მისცეს მომენტალურად ეროვნულ ბანკს. და ეს 9 მილიარდი 100% დაიხარჯა, ვინაიდან შარშან ლარის აი ამ $500 მილიონს ნულის დასასტაბილურებლად დაიხარჯა 800 მილიონი დოლარი, ლარი მეტყვი შემეშავა. 9 მილიარდი სავალუტო ფონდმა მიცვა და 300 მილიონი დაუმატა ძველი რეზერვი. 800 მილიონი დაიხარჯა და აი მაინც ფაქტობრივად მაგერი გვინახავენ. და დაახლოებით 3.32 იყო მაშინ კურსი. ეხლა სავალუტო ფონდმა 1 მილიარდი მოგცა და პირველად ამ ისტორიაში 4.1 მილიარდია უცხოური ვალუტის რეზერვები. აი წარმოვიდგინოთ. რაცო, თქვენი ხელისუფლება რო წავიდა, მაშინ იყო 2 მილიარდი. სამი და 1-1 აგვისტოში 3.1 მილიარდი იყო ზაფხულში და შემდეგ უკვე და ხოლმე მეტია მეტია და შემდეგ მთელი ამ ხაზის განმავლობაში შევდე რა ისე დავარდა რეზერვები რომ 3 მილიარდს მიაღწია მხოლოდ შარშან როდესაც იმ ხელისუფლების დროს 2 წელიწად ნახევარში ერთხელ რეზერვები ორმაგდებოდა და ამას ატომობ რეზერვებს აი წარმოვიდგინოთ რომ ეს ფული არ არ მოიცა საავტო ფონდს რა იქნებოდა ლარი ფასი დღეს კი არ გაიზრდებოდა 12% იმ ხელზე ავარდებოდა გაორმაგებოდა და გასამაგებელი წარმოვიდგინოთ რომ ეს 10 მილიარდი არ მიეცა და დახმარება მათ შორის ევროკავშირმა ჩვენ მოგცა 1.5 მილიარდი ლარი და აქედან 1 მილიარდი იყო გრანტი და 300 მილიონი გრანტი კიდე და გრანტ ელემენტის შემცველი აი ეს კრედიტი დავკარგეთ კიდევ და ამიტომ რაღაც მომენტში ქვეყნისადმი სანქციების დაწესდება და ივანიშვილისადმი სანქციები ამიტომ ასე ვერ გაზდებს ხელისუფლება რომ ამ გაყალბების ბერკეტებით კლავ და დარჩეს არ მისემე რა ამ განმეორებას და კიდევ ერთი დათო შენახსენე სორი მოსამართლეები აი ეს მოსამართლეების ხსენება ყველა მეჩით ვინ არიან და როგორი მართებიან შარშან ძალიან კარგი ინიციატივა იყო აი ლეიბორისტების ოფისში როდესაც მედიოდა კონსულტაციები შავი სიის შედგენა იმ მოსამართლეებისა და ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლებისა ძირითადად ეხებოდა ეს პროკურატურას და აი ამ ადამიანებს გახსოვთ ნიკა მელიარო გაიტაცეს რუსტაველზე და ვერ გიცანით თქვენო და მე ნიკა შაკიროვი რა ვერ მიცარი ერთადერთი ისა რა ქვია ხუჭეჟათმებიანი კაცი როგორ ვერ მიცანთ აიყვანეს და დასვეს სადღაც და აი ეს იმ პერიოდში და დაახლოებით ეს პერიოდი იყო მომზადდა პროექტი რომ მოსამართლეები, აი ამ პოლიციელები, რომლებიც ძალადობდნენ და პროკურატურის წარმომადგენლების შავი სია შემდგარ იყო და გადაცემულიყო ამერიკასა და ევროკავშირში რომ მათთვის სანქციები, სამეზო სანქციები დაწესებულიყო. მერე დაიწყეს ბულინგი და ძალიან ცუდია, რომ ამან გაჭრა, აი იმედში და სადღაც შავი სია, შავი, ეს შავის ხსენება, აჰა, რაღაცა ის უნდა რა ქვია რეპრესიები ჯერ ხელისუფლებაში არ მოსულან და ეხლა სიებს ადგენენ და ხელისუფლებაში რომ მოვლენ მე ამ სიებში და რაღაც სისულელეები და რატომღაც ეს იდეა შეჭერდა. ვიცი, პაუზა დაიჭირა. ძალიან ცუდია ეს. ეხლა გეთახმები, უნდა გავაცოცხლოთ ეხლა ეს იდეა. ეს სამი მოსამართლე რომელიც ეხლა იქ იყო და მიხელ საკაშვილს იმაში სასამართლოში არ ეძახდა. ეს პროკურორები, ეს ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები, რომლებიც გუშინ ადამიანის ისტაციებდნენ, ეს ხო ვიცით გვარი და სახელი ყველა. რატომ არ უნდა დაუგზავნოს? რომ ახლა სხვა ჩვენს ქვეყნებს რომ დაიწყოს მათი ასე თქვა, აი ამ მაგნიცკის სიის მსგავს რაღაც. ამ არა, რომ ეს უფრო აღმასრულებელ ხელისუფლებაზე ერო იყოს, იცი? ესე თქვა, პროჟექტორი ვიდგაში განათებული აჯობებდა ვიდრე სასამართლო ახლა მე ამიჯერე ეს ძირეულად შევიცვალე ხეთ. ესენი კასტრირებული ის არის. მართა პირდაპირია ხალხო დამიჯერეთ, აი ფიზიოლოგიური ოპერაცია, კასტრაცია. აი ესი არის სასამართლო კასტრირებული
прокуратурისა და იუსტიციის სამინისტროსგან. ამაცია მისახედი, იუსტიციის სამინისტროს და პროკურატურას ძირეული რეფორმაა ჩასატარებელი, რომ ესეთი დათქუნის მანქანა ეს ორია. ის არის ნოტარიუსია, ნოტარიუსამდე ჩამოალაბორანტეს ეს სასამართლო. ჩემი სუბიექტური აზრია, რომ მან თუკიდან უგაიზიარებდა, ეგება კარგიც ხენით, რომ დაპაუზდა აი ამ შავისიების შედგენა, რატო იცი, ძირითადი გამოსაკვეთი არის, აი შინაგან საქმეთა სამინისტროში, ნუ მოდი, უცხელად გეუბნები, ყველას ეზიზღება მილიციონერები, ხო? ამ დროს გამოსაკვეთია ის, მემანიშვილი როა ვიღაც, ნაცავი ყოფილა ბიზნესი. აი, ვიღაცა ტალახაზე როა, 256 კვადრატული, ლაწირაკი ბიჭია ჩვენთა შედარებით, ხასუდა, წყრეჩი ერიტურ უბანში, აკა ამდენი ფართობი. აი ესენი არის გამოსავედა მათი ქონების კონფისკაცია უნდა მოხდეს. ძალიან ბევრ ქვეყანაში განხორციელებულა ესა და ძანაც კარგად იმუშავა და მთლიანად ახლა ჩვენ 270-მდე მოსამართლე ყავს. სხვადასხვა ის მოსამართლეები, ვინც იჭდნენ იქ აგოშენ, ხა ვალერიმაც ბევრი ისაუბრა ამ თემაზე. პრინციპული მოსამართლეები არიან უბრალოდ პოლიტიკური სიღრმე აკლია და უაზრო დისკუსიაში შევიდნენ პროკურორის ლომებთან და არ იყო სწორი, მაგრამ ჯამში მათ ფაქტიურად იცი გამოაცხადეს, რომ და ესა ორთვიანი პატიმრობის ვადა დაასრულეს. ეს პრობლემაა იცი ჩვენთან, რომ ფაქტიურად მთელი ხეშტო სასამართლო ხელისუფლების კასტრაციას ეწევიან სხვა ძალოვანები. პოლიტიკური რეფორმაა ჩასატარებელი და ეს თვითონ ეს ტუპოი და კოცების მიხვდებიან, რომ თუ რეფორმა არ ჩატარდა, თვითონ გაიჭრიტებიან და გილიოტინა არასდება და უნდა ვაიზოლოთ ესენი, რომ წამოვიდნენ რიგარეში არჩევნებზე, რომ ან დამიჯერე რიგარეში არჩევნები მათვისაც სნა და ჩვენი ქვეყნის პროგრესისაც გარდოვალი არის. ეს არის მთავარი მოთხოვნა, ხო, სამე მოთხოვნა. ამაზე უნდა გადაკეთდეს საერთოდ გადაერთოს უყველა რა, კოცების, ნაცების და ყველანი. ჩვენი მოთხოვნა ამ აქციებს ხომ სამე მოთხოვნა. პირველი ეს არის მიშას სიცოცხლის გადარჩენა. ეხლა ლაპარაკი ელემენტარულად, რომ მან შეწყვიტოს შემშილობა და დაიწყოს რეანიმაციის პროცესი, ვინაიდან შიმშილობის შეხება გონი. მანდაც ვაჭრობა მიდის, აი ვაჭრობა. ხვალე შეიძლება ერთვიანი პროცესია და იქ ბოლომდე აღსდგება თუ არა ჯანმრთელობა, არავინ არის. ეს არის მისი ჯანმრთელობის საკითხია. გადაყვანა ისეთ კლინიკაში, სადაც შიმშილობა განაცხადა, ხო წყვეტს შიმშილობას, ოღონდ ისეთ კლინიკაში, სადაც მას ეკნება სათანადო მომსახურება და შიმშილობის ამდენი შიმშილობის შემდეგ მისი ორგანიზმი ან მინიმალური დაზიანებით ან სამიცვე მაინც უნდა. რომან მე და შენ ერთ თავს მეორე მოთხოვნა ხო ვიცი არა ჯერ ეს თამოწურო მოთხოვნა რომ მას დაუბრუნდეს ჰაიდერი ხო გასწრეს პოლიტიკური დევნა და მესამე რიგარში არჩენები აი ეს არის აი სადა და ეხლა გამოსაყოფია მე მგონი მესამე და რა მინდა გითხრა ხო ჩვენ დროს ახლა მე და რომანი იმ თაობის ავარდ როდესაც რეიგანის დროს ჰაიდერმა შიმშილობა დაიწყო თეთრი სახლის წინ აი როდესაც 40-50 დღე იშიმშილებდა სავე ის იყო იფიტებოდა ჰოსპიტალში აწვეტდნენ მინიმუმ 5-6 თვე აი ჰაიდერი ჰოსპიტალში მკურნალობდა აღიდგენდა აი ყველა უჯრეს და ყველა იმას რა ქვია ადა და შემდგომ ისევ აგრძელებდა შიმშილობას. ეს ფაზა აქ ასავლელი ახლა მიშას აკაშვს და არა შიმშილობა რა 50 რა 40 დღე დატო არ მოკვდაო. დებილები არიან რომან შიმშილობა, იმიტომ კი არ აი რა ეს ვიღაცა ზარქო არ არის შიმშილობა, იმიტომ კი არ კეთდება რომ თავი მოიკლას. თავის მოკლა თუ უნდა 5 დღე გამოაცხადებს შიმშილობა 3 დღეში ადამიანს ეწყება ბოდვები და 5 დღეში კვდება. ესეა შიმშილობა გახანგრძლივებული ეს არის ისეთი პროცესი რომელიც დიდ ზემოქმედებას ახდენს საზოგადოებაზე და დღეს უკვე მსოფლიო საზოგადოებაზე აგერ ჩამოვიდნენ ხომ სიხეშიც კი არ შეუშვეს ჩამოვიდნენ ევროპარლამენტარები აგერ გუშნო და დარეკა ზელენსკი და ხვალდა ზე იქნება სხვა ქმედებები ამიტომ გახანგრძლივებული შიმშილობა ეს არის მიზნის მიღწევის საშუალება და რატომ 40 დღეო რისკის ქვეშ არის ნებისმიერი შიმშილობის დროს ადამიანის ჯანმრთელობა და შეიძლება ისე დაზიანდეს, რომ მათ არათუ პოლიტიკური აქტიურობა, არამედ ნორმალურ ცხოვრებაში დაბრუნება ვერ შეძლოს. ამიტომ გუშინ კარგი განცხადება გაკეთდა და ამიტომ კეთილი ინებოს და მოუწევს ამის გაკეთება ხელისუფლებას. გადაიყვანონ კლინიკაში, ხოლო რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის განცხადებას, ჩვენ ვთქვით ეს უკვე, რომ არავითარი აქციები
იმ რადიუსში თქვან 1 კილომეტრი თუ 7 კილომეტრი, სადაც კი იქნება ეს სამოქალაქო კლინიკა, იქ არავითარი აქტიურობა არ იქნება და ნუ ვიცი პირობას შესთავაზეთ ხო, პარტიისათვის პოლიტიკური თვითმკვლელობა თუ აი ამ სიტყვას, საჯარო სიტყვას დამოუკიდებლობის პარლამენტში შევიტანეთ ეს ჩვენი ვიცი განმეორებით რომ არის განცხადება ექშენ და არღვევს ეხლა სხვა პრიორიტეტებია. დღეს ამ წუთას არის ადამიანის გადარჩენის პრიორიტეტი. მოდი ესე ვთქვათ რა, რომ ან ახლა მე ხება დაიდება არავისე არ მიყვარდა. ა მიშამ ფაქტიურად ხელთათმანი გადაუგდო გავცემს, ხო? კეთილი იდეა. ბოლომდე ამხილა, ვისაც რაიმე პატარა ილუზია ქონდა. რა რომან მოკეთ პატარა. ამ ხელისუფლებაზე ვიღაცა შეიძლება რაღაცა მოწონდა, ან რაღაცა ეს ილუზიები გაქრა. და და რეალობა შეგონ, უნდა და ეს ეს თავი შედეგად მიშას. აი ამ აქციის არის ის რომ ყველა აი ბურუსი გაიფანტა, გაიფანტა, გამოჩნდა რომ ივანიშვილის მონა ადამიანები რომლებსაც არაფად უღირთ ქვეყნის ინტერესები. მათი მთავარი ინტერესი არის ივანიშვილის ფინანსური პოლიტიკური ძალაუფლების აღჩინება. ეს ხო ის თვითონაც ძალიან გაუტყვით. აი ამ კორუფციაზე ხო თქვი როგორ იშოვეს ფული? თვითონაც ძალიან გაუტყვით, ხელისუფლებაში ყოფნით იშოვეს ფული და მეორე თუ ხარ ხელისუფლებაში ხარ ხელშეუხებელი. გინდა დღეს ანგარიშ ფაქტორებით მოიპარე ფული. 70 მილიონი მოიპარეს ახლა, თუ მაგერ 40 მილიონი კიდე ახალი საქმეები დაიწყო. გინდა ვინმე ცემე, რაც გინდა გააკეთე. ხო რა, ინდულგენციებს უწერე ხელში. დასაფთავრებელია მე რომანეს ვერ გავუძლებს ეკონომიკა. ხელშეუხებლობა, დაუჯერლობის სინდრომის პირობებში ცხოვრება და ბიუჯეტთან წვდომა ისე მოეწონათ, რომ ავტომატს გესურიან რომელს არ დათმობა, მაგრამ ეგარი ყველაფერს ავსრულები არ. მოუწევ დათმობა. ეს ესე ვფიქრობ, რომ ამ და მადლობა ამ საუბრისას მართა მწდება, გული რომ ეთერი გასწრო და ძალიან მინდოდა კონკრეტულად აი სხვა შორის პურ პროდუქტებზე სასაუბრო გვაქვს, შენ კარგად ერკვევი ამ ამბავში. მე ბოდიში მინდა მოუხადო აი მას რა ქვია პატა ღმერთო კაცო, ის რო იყო თქვენგან რო იყო ვიცე სპიკერი რო იყო. ოღვაშულმა მითხრა და მე ხა ნინო ბორჟანაძესთან თქვი და ეს სწორი არ იყავიო 150000 ტონა მოგცეს ამერიკელებმა. მე უბრალოდ მერე გამახსენდა პირველი უბრალოდ ეს ის მაშინ მაშინ ოჰო 2003 წელს ფული გადაიხადეს კანადიდან შემოდიოდა, კანადიდან მოდიოდა ეს არა იმის თქვა მინდა რომ 76000 თუ 78000 ვთქვი, ეგ იყო პირველი ტრანში და 150000 ტონა ამერიკის თავრობა მაჩუკა საქართველოს. ძალიან კარგი ხარისხის ხორბალი და ეს სასუსტო დახმარების პროგრამაა. კი, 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 ფულსაც აქეთ გვაძლევდნენ. აქეთ ხორბალს გვაძლევდნენ. სამხედრო ძალებს გვიშენებდნენ. და ეხლა ეს მთავრობა, სადაც მარტო ამერიკამ როგორც სახელმწიფო 3 მილიარდ ნახევარი დახარჯა, მარტო არათარი საავადმყოფო ფონდები და ევროკავშირი. და ეხლა ამბობენ ისე ამერიკის კონგრესმენების განცხადება, ჩვენთვის არაფერია და ევროკავშირი რომელიც გინახავს, არაფერია. აა ანუ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ ჩემო რომ ახლა ამერიკაშია მე როგორც ვიცი ბიზინა ივანიშვილი მე დიახ არ არის სად არის და კაცო ხომ მაგის შეგაგებას მაგრამ არის თქვა მინდა ალბათ იცი ჯორებს ჯობია ჩანდება სადაც უნდა იქ იყოს მე მე ვიტყვით ამერიკაში და გამოჩნდება რაღაც ეკლესიაში მივა და დაანთებს 12-იან სანთელს. სადღა გახსენდა. ასე აკეთებს ხოლმე და დაიწყება ჭორები არ არის. მივა სადმე პანაშვიძე. ასე იცის ხოლმე. სადღაც პატარას მეზე თქვა თუ გამოუჩნდება შანსი და ვინმე თუ მოკვდა აი მივა პანაშვიძე ან ეკლესიაში გამოჩნდება ან რაღაც ღონისძიებაზე გამოჩნდება და ეხლა არ არის გამორიცხული ვინაიდან უკვე ბევრი ჯერ არის სადღაც წასულია მივიდეს კიდე სადმე რა. არც ახალს მიშოვდა და ამერიკაშია ევროპაშია თუ აქ არის ჯერთი ივანიშვილი 8 წელიწადი არ გასულა საქართველოდან მოსკოვში რუსეთში ჩავარდა ეგ კრიმინალი ასე თქვა კი კაცო ეგ არის სწორებაზე და სოთაშორის საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება არისო შემთხვევითი ორი ფრანგი მართავს დღეს ქვეყანას ორი პრეზიდენტის სალმაზურაბიშვილი და საფრანგეთის მოქალაქე ისა ბიზნესი თუმცა პრეზიდენტი არაფერსაც არ მართავს ისე არის მაგრამ იქ ევროპაში ჩასვლას არ არის ადვილი იმისე მონგოლის საქმეები არის ამერიკაში კიდე აგერ ლახანტინი უკვე მოვიდა ამიტომ არ არის ასე მარტივად არც ივანიშვილის და არც ხელისუფლების არც ჩინოვნიკების საქმე თუ რაღაც ზღვარს გადალახავენ ძალიან ძვირად დაუჯდებათ კე თანხმები და მადლობა ამ საუბრის რომან კარგი მოსაუბრე ხარ და მწდება გული ხალხო აი ერთად გავარკვიე და მე მგონი სადღაც 11-მდე გაგრძელდება თუ 12-მდე ეს გათავისუფლებები და ძალიან მაინტერესებს რომან დუმბაძის ამბავი და რომანი მეთქი კაცო რომან დუმბაძის ამბავი რომანი წავიკითხე აკა და იცით რა არის
მე კვირდებით, რომ ბატონო მურმანს მოვიწევი კეთპირას. ეს უნდა დამთავრდეს, იცი? უმიზეზოდ ხალხის დაპატიერება და მე მოუწოდებ ახლა, იცი? ამის არც ერთ პარტიას არ აქვს ადვოკატების ახალგაზრდული ნაკადი ბევრი რომ აიღონ ეს საქმე. მე საიას ურჩევდი რა დიდ პატერს. აი დიდი დეფიციტი არის, იმიტომ რომ ბევრს ამატებენ, მაგრამ ჩვენ პარტიაში ყავს ბრილიანტი ოქრო ასე თქვა ვანო პეტრიაშვილი. ამ შემთხვევაში ვიცი. რომელიც აი ამ ყველგან იყოს, ყველგან იყოს ვაშო ეს ერთი კაცი. ყველგან დადიოდა სხვადასხვა რაიონებში და დადიოდა. თავად ბუნებრივია რომ და თქვა და ის პოლიციელები ვისი ჩვენ. ამ მასშტაბური რეპრესიისა და ადვოკატების დახმარებით ჩნდება. აი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას ვურჩევ მეგობრულად და კეთილად ყოველთვის გამოიჩეოდით შრომის მოყვარეობით. მოძებნეთ ის პოლიციელები და მათ წინააღმდეგ საქმე აღიძრას, უნდა აღიძრას, ვინც უპრაგონოდ იჭერდა და უმიზეზოდ. აი თუნდაც რო ისა მურმანდუმბაძეთი დავიწყოთ, რა დარღვევა, რამე გაფრთხილება იყო ან მოუწოდა რომ ტროტუარზე იდგა კაცი, ვერც მოუწოდებ და ის პოლიციელი პირდაპირ სტაციას ხელი დაისაჯონ, უნდა თუნდაც 6 თვით, თუნდაც 3 თვით განრიდება პოლიციიდან, უნდა ისწავლონ ამ ადგილს. და შეიძლება მოშავიციები არ უნდა იყოს. არა, არა, იცი რა არის რომ მან არა ამ შემთხვევაში პოლიცია ძალადობს. ძალაშია მოსამართლეების. მოსამართლეების პროპაგანდა პოლიციელების შავიცია უნდა შედგეს და უცხოეთში გავაგზავნოთ რომ სავიზო და სხვა საქმეებს შემოქმედების მერკეტი იქნება და მოდი აი ვიფიქროთ ყველამ აი ამ მომავალზე. მადლობა რომ არ გესტურ ეგებშიდობები და აც ნახვაზე ჟანგირაშვილი ალბათ კვირაში აჯამებს თავის სტუმრებთან ერთად. კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის.